ამას თუ ავწევ, ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ შანსი არა გაქვს. ამას ვერავინ წევს, ეს просто მითია რა. შანსი არა ეს ადამიანმა აწიოს. ხარი, მოდი. მიდი ჩქარი. ახლა ზურამ უარი თქვა მე საერთოდ მიდი ცადე. ამობნელი არა. მე არ მყავდა წინაპრებში ისეთი. აი ასევარ წესავა. აწია რა. მიდი აბა, თუ დააძრაო ვაფშე. ორი ხელი. შანსი არ არის. ალბათ ერთი 150 კილოა. დილო მშვიდობისა. ახლა არის დილი 7 საათი, თუმცა გადავწყვიტე, რომ გაჩვენოთ როგორ მიმდინარეობს ხოლმე ჩვენი გადაღების პროცესი. წავიდეთ ახლა ვნახოთ, აბა რას აკეთებენ ჩვენი ბიჭები. აბა როგორ ხართ? კარგად. მზად ხართ მოგზაურობისთვის? მადლობთ. გადავწყვიტე, რომ ყველამ გაიგოს როგორ მოგზაურობთ ხოლმე. რა სიტყვით? იცი მიხვდნენ რამ ხელაში რომ ასვდებთ ხო? აბა რა, ახლა გონიათ რომ ყურებენ და 2 წუთში ჩაივლის ყველაფერი და თელი დღე ვიმუშაო, მაგ 2 წუთის წესეგალი. წავედით მოკლედ ეტაპობრივად. შემოგიერთდებით ხოლმე. პირველი გაჩერება არის ასეთი. ზურა. პირველი გაჩერება. ავას გავლეთ, ცოტა ძალებს მოვიკრეთ და წავალთ გასავლეთში. იცით რა არის მეგობრებო? სხვათა შორის პირველად მივიღე ეს გადაწყვეტილება, რომ მეჩვენებინა თქვენთვის რეალურად როგორია ხოლმე და როგორ ხდება მართლა გადაღების პროცესი. ჩემს თმას არ ვიმჩნევთ. ეს თმაც გაიშლება, რა თქმა უნდა, თუმცა სანამ გაიშლება იქამდე უნდა დავიძინოთ ცოტა ხანს და ამიტომ მაქვს ესა შეკრული. წავი. ბიჭებო, მე რა ბდვალიშვილთან ერთად როგორია ყავის დალევა? ვიყავით ადრე დილას. ერთხელ ვიყავით მე და ჩქარი დილის 5 საათზე და ჩემპიონი გახდა მაშინ. და ძალიან აცემონები ჩამოვედით. იმ დღეს ავაც ბევრი დავლეთ და სხვა რამეც. სხვათა შორის. და აღნიშნეთ მერაბის გამარჯვება. ნუ მერაბთან ერთად ინტერვიუს ჩავწერდით. ერთი კარგი ინტერვიუს ჩავწერდით, ხო? ერთად ძლიერდებით დილიდან. შემდეგი გაჩერება აღმოჩნდა Brindisi, გავჩერდით Smart-ში, იმიტომ რომ შია მე პირადად ძალიან და გადაღებამდე აუცილებლად ჭამოთ, იმიტომ რომ მე არ ვიცით რომ ის ხდება ჩვენი შესაძლებლობის დრო, შესაბამისად საჭირო აღმოჩნდა რომ გვეჭა. ჩამოვედით გურიაში, მეგობრებო, სოფელ აცანაში და პირველი რითიც მინდა ეს გადაცემა დაიწყოს არის ის, რომ აქაურობა არის ულამაზესი. პატარა 64 აღმოვაჩინეთ დედამიწაზე, იმდენად ლამაზია, გურია, თან შემოდგომა ახლა და განსაკუთრებით უხდება შემოდგომის ეს ლამაზი ფერები და სწორედ გურიაში, აცანაში მოგზაურობა უნდა დაიწყონ აი ამ ადგილიდან. აბა თუ გავატოკებთ მაინც, ოდნავ ვერა, ხო? შანსი არა. ვერა მეგობრებო, აი ზბრა ვერ ვუყავითო, აი ამას ქვია. ახლა ვარ საჯილდაო ქვასთან და გურული ბიჭები, როგორც მიყვებოდით, სწორედ აი ამ ქვით იწონებდნენ თავს, ვინც მოერაოდა და აწევდა და დანიშნულების ადგილას მიიტანდაო თქვენსით, ის იყო გამარჯვებული. მაინც მოგიწია ფეხით სიარული. რა? მაინც მოგიწია ფეხით სიარული. სადაც წავედი თიწერზე ავდივარ რა, აი ეს ბებერი კაცი რას მიშვებდა შო. ბერერით, ვერ უკმაყოფილო. ხა იქიდან ჩამოვხდი. რა თქვი? ჩემთვის ჩავილაპარაკე არ დავბერებულა. არა, ზურა არ დავბერებულა. თქვენ რაღაცა ჩემი თაობა იქნები. მე ვარ 78-იან. აი დღეს ვიღებთ ძალიან მაგარ სიუჟეტს, ხო ასეა? რა თქმა უნდა, თქვენ იმყოფებით აცანაში, ტაბერნე გურიაში აცანაში და სიუჟეტი უნდა გამოვიდეს უმაგრესი. რა ყოფილა გურია? ჩქარი. კარავი ხარ ვიქირავთ, რა სიტყვა? მე ვფიქრობ
აჭერ გაგონეს ერთხელ ნანახი ჯობია. ო, ნამდვილად. ხო დანახე. მივდივართ სანახავად. სანახავად, მაგრამ სანამ სანახავად მივდივართ ისეთ ბუნებაში მივდივართ, რომ ახლა რა ვიცი. ხო, ავი, ძალიან მაგარი ბუნება. აჰა. ნამდვილად ესეა. პიკნიკის შესარგები იქნება ნამდვილად. ეს ზოგ-ზოგიერთები რომ დამცინიან ხოლმე, ხო იცი რომ აბაო ისაო კახეთშიო განაო რა სიმწვანე რა ბუნება გაქვთო. მე რა თქმა უნდა მაგას არ ვაღიარებ არასდროს. მაგრამ მართლა ლამაზი ყოფილა მინდა ვთქვა აკაურობა. და ეს არის ერთი პატარა ფრაგმენტი, ეკა. სურა, ყველაზე გულწრფელი ინტერვიუს რა მოვიდა. რაღაცა მწვანეებში ვართ. ნახე? ორი შეკითხვა. კაი. მხოლოდ ორი შეკითხვა. ეხა ერთი ზუსტად. შენთვის გონია რომ ეს პროფესია არის ძალიან ბევრი, ხო? რას ნიშნავს მაინც ეს პროფესია? ეგ მინდა რომ მითხრა, ანუ რას ნიშნავს შენთვის ტელევიზია და გადაღებები და ეს სფერო, სადაც ახლა შენ ხარ? ჩემი ცხოვრებაა რა. აი დილას რო იღვიძებ და ერთი სული გაქვს, როდის მიხარ სამსახურში რა. არ ვიცი, რავი, ჩემი ცხოვრებაა. მეორე შეკითხვის ჯერი მოვიდა? თავი გამანებებ თან ზურა მეუბნება, მაგრამ რა იცის რომ მე თავს არ დავანებებ? ესე არ აქვს. კაი, და ნახე, ჩემი ყოველთვის საყვარელი კითხვა უნდა დაგისვა. პირველად ჩემთან ერთად გადაღებაზე რო წამოხვედი და რო გამიცანი. აი რა იფიქრე პირველი რა იყო შენი შთაბეჭდილება? გულწრფელად ეხლა. ჯიგარია მეთქი რა. ვაზარი არა. ეგ რო არ მეფიქრე, ეხლა არ იქნება. ჩქარი მოვიდა შენთან. ჩავრჩით გახსოვს რომ წავედით, მოკლედ მე და ჩქარი წავედით. ჩარჩენის მერე კიდე 3 წელი ჩავრჩით. ხო ეგრე? იმ ჩარჩენის მერე მე 3 წელი მქონდა პაუზა. კი. და 3 წლის მერე ვეღარ ვიცანით ერთმანეთს. უკაცრავად მეგიცანი, მაგრამ შენ ვერ მიცანი. იმიტომ რომ შენ მითხარ რომ შენ ბაქაში არ ვარ. და ჩვენი მეგობარი ბომბორა მოვიკითხოთ, აქედან მგონი მან გაგახსენა ხო ჩემი თავი? არა, მე გაგახსენე როცა სურათი ჩაგიიდე. არა, მე არ მახსოვს მას, მაგრამ მე მახსოვს რომ ესე შატილში წავედით, კინაღამ იქ რაღაცა კლდე დაგვეცა თუ ჩამოიშალა თუ ყველაფერი მოხდა, მაგრამ გადავრჩით საბოლოო ჯამში და გავიარეთ და ნუ იმის მერე ეგ იყო ჩვენი იდეაში რუსთავიაში ბოლო პაესტკა ეგრეთ წოდებული, რასაც ვეძახით ხოლმე და მაგის მერე მე წავედი სამწუხაროდ რუსთავიორიდან გადავედი სხვა არხზე, თუმცა ბოლოს რო დაუბრუნდი იმის მერე დახვდი. დამხდა ჩქარი და იმის მერე ერთმანეთის გარეშე პაესტკა არ მქონია. აი ასე დავდივართ ხოლმე. არც გვექნება. შენ გეგონა თავს დაგანებებდი? ნო, როგორი წყალია? ცუთა წყალი, მერე? წყნარი წყალი, კიდე? სველი წყალი. და იდეალური ამინდია. მოდი, დავემშვიდობოთ მაყურებელს. აბა, კარგად იყავით და კიდე შემოგიერთდებით. და რა უნდა გააკეთონ? უნდა უყურონ და გამოიწერონ არხი. გეოდებით, გამოიწერეთ ჩვენი არხი.